თავი მე 16. აჰა, წარმოგიდგეთ ჩვენს და სფებეს, რომელიც არის ყენკრელთა ეკლესიის მსახური. Რათა მიიღოთ იგი უფალში, როგორც წმიდანებს შეეფერება და დაეხმაროთ ყველაფერში, რაც თქვენთან დაჭირდება. ვინაიდან ისიც ბევრის შემწე იყო და პირადად ჩემიც. მოიკითხეთ პრისკილა და აკვილა, ჩემი თანამშრომელნი ქრისტე იესოში, რომელთაც თავი დასდეს ჩემი სიცოცხლისთვის და რომელთაც არა მარტო მე ვემადლიერები, არამედ წარმართთა ყველა ეკლესია და მათი საშინაო ეკლესიაც. მოიკითხეთ ჩემი საყვარელი ეფენეტოსი, რომელიც აზიაში პირველი ნაყოფია ქრისტესათვის. მოიკითხეთ მარიამი, რომელმაც ბევრი იშრომა თქვენთვის. მოიკითხეთ ანდრონიკე და იუნია, ჩემი ნათესავები და ჩემი თანატყვეები, რომლებიც განთქმულნი არიან მოციქულებს შორის და ჩემზე უწინაც იყვნენ ქრისტეში. მოიკითხეთ ამპლიაცი, ჩემი საყვარელი უფალში. მოიკითხეთ ურბანოსი, ჩვენი თანამშრომელი ქრისტეში და ჩემი საყვარელი სტაქისი. მოიკითხეთ ქრისტეში გამოცდილი აპელესი. მოიკითხეთ არისტობულეს სახლეული. მოიკითხეთ ჩემი ნათესავი იროდიონი. მოიკითხეთ ნარკისუსის სახლეულნი, უფალში მყოფნი. მოიკითხეთ უფალში მშრომელები, ტრიფენა და ტრიფოსასი. მოიკითხეთ საყვარელი პერსიდა, რომელმაც ბევრი იშრომა უფალში. მოიკითხეთ უფალში რჩეული რუფუსი და დედამისი და ჩემი. მოიკითხეთ ასვინკრიტესი, ფლეგონი, ერმესი, პატრობასი, ჰერმასი და მასთან მყოფი ძმები. მოიკითხეთ ფილოლოგოსი და იულია, ნირიასი და მისიდა, ოლიმპასი და მათთან მყოფი ყველა წმიდა. მოიკითხეთ ერთმანეთი წმიდა ამბორით. მოგიკითხავთ ქრისტეს ყველა ეკლესია. გემუდარებით ძმანო, მოერიდეთ მათ, ვინც განხეთქილებასა და საცდურს ქმნის წინააღმდეგ იმ მოძღვრებისა, რომელიც თქვენ ისწავლეთ, და ზურგი აქციეთ მათ. ვინაიდან ასეთი ადამიანები ემსახურებიან არა ჩვენს უფალ იესო ქრისტეს, არამედ თავიანთ მუცელს და ლამაზი სიტყვებით და მოფერებით აცდენენ უმანკოთა გულებს. რადგან ყველასათვის ცნობილია თქვენი მორჩილება, ვხარობ თქვენს გამო, მაგრამ მინდა, რომ ბრძენი იყოთ სიკეთისათვის და უბრალონი ბოროტისათვის. ხოლო მშვიდობის ღმერთი მალე თქვენს ბერხთით შემუსრავს სატანას. ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მადლი თქვენთან. ამინ. მოკითხვას გითვლიან ჩემი თანამშრომელი ტიმოთე და ჩემი ნათესავი ლუკიოსი, იასონი და სოსიპატროსი. მოკითხვას გითვლით უფალში ტერტოსი, რომელმაც დავწერე ეს წერილი. მოკითხვას გითვლიან ჩემი მასპინძელი გაიოზი და მთელი ეკლესია. მოკითხვას გითვლიან ქალაქის ხაზინადარი ერასტოსი და ძმა კუარტოსი. ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მადლი ყოველ თქვენგანთან. ამინ. ხოლო მას, ვისაც ძალუც თქვენი განმტკიცება, ჩემი სახარების და იესო ქრისტეს ქადაგების მიხედვით, იმ საიდუმლოს გამოცხადებით, რომელიც მიდუმებული იყო საუკუნეთაგან, ახლა კი გაცხადდა წინასწარმეტყველური წერილებით და მარადიული ღვთის ბრძანებით ეუწყა ყველაერს, რომ დაემორჩილონ რწმენას. ერთადერთ ბრძენ ღმერთს, იესო ქრისტეს მეშვეობით, დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ.